ჩვენი საქართველოს გაცოცხლება გვინდოდა იტალიაში და გადავწყვიტეთ მილანში გახსნა რესტორანის, რომ გაგვეზიარებია გემოები და კულტურა ქართული. დედაჩემის იდეა იყო, სულ უნდა რესტორანის გახსნა და 2022-ში გავხსენით მილანის ცენტრში. დაინტერესება როგორი არის ქართველების მხრიდან, როგორ მიიღეს ეს ამბავი ქალმა ემიგრანტებმა? ჯერადათ, მე დაიწყეს მოსვლა რესტორანში და აღარ წავიდა. მე ჩავედი იტალიაში 3 წლის ვიყავი. მინდოდა ამ ქართველების გაცნობა მათ სიხარულში, ჩემ სიხარულს ვნახულობ, რამეც მიხარია. ქართული საჭმელების გემოები ენატრებათ. და რომ შემოდიან, მენუს რომ უყურებენ, ასე თვალები ენათება. ხინკალსაც რომ ნახავენ. ქართული პროდუქტი რომ დაგჭირდება, ანუ რაც არ გაფუჭდება მოგზაურობაში, აქედან ვიწერთ და გადმოვაქვს პროდუქტი. ყველი და ხორცი და მაქფერი გადმოტანა არ შეიძლება. ანუ რაც გვაქვს იტალიაში, იმით ვაკეთებ. ყველაზე დიდი ხარჯი რჩება მაინც პროდუქტები და ყველაზე დიდი ფული მიდის დოკუმენტებში. ამ წელს უკვე ბევრი ხალხია, ძალიან ბევრი ხალხია. უფრო და ტვირთული არის სექტემბერი, ოქტომბერი, მაგის მერე ივლისი და ივნისი. ხალხი სანამ გავა მილანიდან და ტურისტები რომ ჩამოდიან. კაი მოგება არის. დედაჩემი უყურებს უფრო კულტურის გაზიარებას, გაცნობას სხვა ხალხისთან. რომ მოდიან, ყავას თალებენ, რაღაცას შეჭამენ, ტკბილებს და ჟდებიან 1-2 საათი და კითხულობენ სიმწყნარეში. იმიტომ რომ იტალიაში ახლა ქართულ წიგნებს ვერ ნახავ. გვინდა სხვა ფილიალების გახსნას, მაგრამ ჯერ ადრეა. რესტორანი ჯერ უფრო ცნობილი უნდა გახდეს. სახელი ცნობილი რომ გახდება, ანუ იტალიის ტერიტორიაზე, მაშინ შეიძლება დაფიქრდე სხვა ფილიალის გახსნა. ჯერჯერობით ერთი ფილიალი გვეყოფა.